მობილური ბავშვებს რა ასაკი და უნდა გქონდეთ? ჩემი აზრით მოზარდებს მობილური ტელეფონი უნდა გქონდეთ 14-15 წლის ასაკიდან. ჩვენი მშობლები, ჩვენი წინაპრები ტელეფონის გარეშე როგორ ცხოვრობდნენ. მე ვფიქრობ, რომ მოზარდებმა ტელეფონს თავი უნდა გაანევონ, ჰობებს მიყვნენ თავის პროფესიებს. წიგნები ეკითხონ. კი, რა თქმა შენ უნდა. საყვალ წიგნი რომელია? პინოქიო. ვა, ჯიგარი ხარ. ყოჩა. ჩემი აზრით 14-15 წლიდან, რადგან ამ დროს უკვე ადამიანის გონება კარგად არის ჩამოყალიბებული შენ რა წელს ხარ? და 13-ს. ანუ ჯერ არ უნდა გქონდეს შენ ტელეფონი. რატო გაქ? არ ვიცი. 15 ასაკიდან უნდა გქონდეთ. ანუ შენ არ უნდა გქონდეს ესე იგი. არა, მაგრამ მაქვს მაინც. რამდენი წლიდან გაქვს შენ? 12 წლიდან. მე ვიყავი 15-ის რომ მომცეს, მას მახსოვს. ასე ესე გადასახსნელი ტელეფონი იყო. ძალიან აშტერებს ტელეფონი ბავშვებს. ხო. ფრიქსი აშტერებს ბავშვებს, ფრიქსია. ფრიქსი გამოწელი გაქვს? კი. კაი გოგხარ. 11 წლის ასაკში. და რამდენიდან უნდა გქონდეს წესით ბავშვებს? 13-14 წლიდან. ვითარდება ისე გონება, როგორც უნდა ვითარდებოდეს. მე ისი მჯერა იცი? ო თქვენ თაობას ვერავინ ვერ მოატყუებს, იმიტომ რომ კარგი ბავშვები ხართ და ყოჩახ. და TikTok-ზე რასაც ნახულობთ ბავშვებო. ყველაფერი არ დაიჯეროთ. ცოტა ხანი აი კრიტიკულად შეხედეთ ხოლმე ყველაფერს რა. იმის გადო რომ ფრიქსი საუკეთესო აქვს, ჯიგარი ხარ. და თქვენი აზრით რა ასაკიდან უნდა გქონდეთ ბავშვებს ტელეფონი, დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. ჩემი აზრითაც 13-14-15 ძალიან კარგი ასაკია, იმიტომ რომ ბავშვები Google-შიც ბევრ საინტერესო რაღაცას ნახავენ და თან ასე ვთქვათ კომუნიკაციას შეეშვებიან და უფრო გაიხსნებიან.